დანგრეული ასულა შვილონ თლიანა დანგრეული ასეთი ასეთია 3 მეტრა მიწა აღრი აი მიწა დაქვირდი იქა მიწა 3 მეტრა მე გადარეცხულია აი ხეები ამ სიცხო ხეები ხოდენ და ამა აღდგენ აღდგენა უნდა ეხლა პატარა სტრაფილები უნდა დააწყონ ეხლა რა უნდა გააკეთონ რომანკაც მე არა არა მე სახლი არ მოუწყებელი მაგრამ ეგ მათი ეგ მან შევხედავ სანამ თოცხალი ვარ